დიდებული ცენტრალური მზის ენერგია, მამა აბსოლუტის გზავნილი, 7 თებერვალი 2020 წელი. მოგესალმებით, ჩემო ძვირფასო და საყვარელო შვილებო. დღეს მე მსურს უფრო დაწვრილებით მოგიყვეთ დიდებული ცენტრალური მზის ენერგიის შესახებ, რომლისაც ბევრი თქვენგანი უკვე წარმატებით იყენებს ყოველდღიურ ცხოვრებაში. დიდებული ცენტრალური მზე წარმოადგენს თქვენ სამყაროში მთავარ მნათობს. მან შეითვისა მთელი ცეცხლოვანი სიმძლავრე, რომლის მიზანიც არა მხოლოდ გაათბოს გალაქტიკები და მათი მცხოვრებები, არამედ გაწმინდოს ისინი ჭუჭყისგან, მძიმე დაბალვიბრაციული ენერგიებისგან. ცეცხლით გაწმენდის ასეთი საშუალება ყველაზე მოქმედია, რადგანაც არც ერთ ნეგატიურ ენერგიას არ შეუძლია გაუძლოს ისეთ მაღალი ვიბრაციის ენერგიებს, რომელიც დიდებული ცენტრალურ მზეს აქვს. რა ხდება მაშინ, როდესაც დასახმარებლად უხმობთ ამ ენერგიას? თქვენ უერთდებით დიდებული ცენტრალური მზის არხს, ხდებით მისი გამტარი დედამიწაზე და ამასთან ერთად თქვენ უკვალავთ გზას მას ობიექტამდე ან მისი მოქმედების სხვა სფეროსაკენ. მაგალითად, როდესაც თქვენ უხმობთ დიდებული ცენტრალური მზის ენერგიას დედამიწის რეპტილოიდების ზეგავლენისგან გასაწმენდად, თქვენ უშვებთ ამ ენერგიის ამ არსებებთან ურთიერთქმედების პროცესს. შემდგომ კი მოვლენები ასე ვითარდება. უამრავი სხივი, რომელიც დიდებული ცენტრალური მზიდან მოდის და რომლებსაც საკუთარი ცნობიერება აქვთ, ეხმაურებიან თქვენს სუფთა განზრახვას და იწყებენ დედამიწის მთელი ზედაპირის სკანირებას. ისინი მშვენივრად ხედავენ რეპტილოიდური პროგრამების მთელ ენერგეტიკულ სტრუქტურას, რომელმაც ობობას გრძელის მსგავსად მოიცვა მთელი დედამიწა. შემდგომ კი ისინი იწყებენ ამ სტრუქტურის დაშლას, წვავენ ამ ქსელის ენერგეტიკულ ძღაფებს, რასაც შეაქვს ქაოსი რეპტილოიდების კოლექტიურ ცნობიერებაში, რადგანაც ისინი შეეჩვივნენ კონკრეტული პროგრამის მიხედვით ცხოვრებას, რომლებსაც ზემოდან მათი პატრონები უგზავნიან. იგივე ხდება მაშინ, როდესაც თქვენ უხმობთ დიდებული ცენტრალური მზის ენერგიას, რათა გაწმინდოს თქვენი ენერგეტიკული სივრცე დაბალვიბრაციული ენერგიებისგან. ეს შეიძლება იყოს როგორც თქვენი საკუთარი ნეგატიური აზრები და ემოციები, რომლებიც ქმნიან ენერგეტიკულ ბლოკებს თქვენს ნატიფ სხეულებში, ასევე თქვენზე მომართული უცხო ნეგატიური ენერგიები. დიდებული ცენტრალური მზის სხივები უშეცდომოდ პოულობენ მძიმე ენერგიების გროვებს, რომლებიც წამლავს თქვენს ენერგეტიკულ სივრცეს და იწყებენ მათ დაწვას, რითაც ათავისუფლებენ თქვენს ნატიფ სხეულებს უსიამოვნო ტვირთისგან. თუმცა, ჩემო ძვირფასებო, უნდა გახსოვდეთ იმის შესახებაც, რომ როდესაც ამგვარად განთავისუფლდებით ნეგატივისგან, თქვენ იღებთ ზეთისგან ერთჯერად დახმარებას. ხოლო თუ თქვენი ცნობიერება არ შეიცვლება, თქვენ ისევ აავსებთ თქვენ ნატიფ სხეულებს უცხო ენერგიებით, რომლებიც გარდა ექმნებიან ენერგეტიკულ ბლოკებად და ქვების მსგავსად ჩაგითრევენ ფსკერზე მესამე განზომილებაში, რომლიდანაც ამოსვლაზე ასე ოცნებობდით. ნეგატივისგან თქვენი დაცვა თქვენივე თავის გარდა სხვა არავის შეუძლია. ხოლო ყველა მაღალვიბრაციული ენერგია, რომლის შესახებაც ჩემს გზავნილებშია საუბარი, გეძლევათ დასახმარებლად, რადგანაც მათ აწიონ თქვენი ვიბრაციები და დაგეხმარონ საბოლოოდ გამოხვიდეთ დუალობისგან და მიაღწიოთ დიდი ხნის ნანად სულიერ სიმშვიდესა და ჰარმონიას. დიდებული ცენტრალური მზის ენერგია კი არის ერთ-ერთი ასეთი ენერგია ის ძლიერი და მოქმედია. მოუხმეთ მას რაც შეიძლება ხშირად და არ დაკავიწყდეთ მადლობის გადახდა მისი სიბრძნისა და სიყვარულისათვის. თუმცა მადლიერების ყველაზე დიდი გამოვლინება იქნება თქვენი ცნობიერების შეცვლა და საკუთარი ენერგეტიკული ველის სუფთა და ჰარმონიულად შენარჩუნების უნარის გამომუშავება. მამა აბსოლუტი, რომლისაც განუზღვრად უყვარხართ, საუბრობდა თქვენთან. გზავნილი მიიღო მართამ, თარგმნა და წაიკითხა ქოჩამ. ვიდეოს ბოლოს მსურს შემოგთავაზოთ კურსი, რომელიც დაგეხმარებათ გაიაროთ ეზოთერიკის საფუძვლები და უკვე დღესვე დაიწყოთ თქვენი ცხოვრების უკეთესობისკენ შეცვლა. ასევე გთავაზობთ პირად კონსულტაციას, სადაც განვიხილავთ თქვენს პრობლემას, გეტყვით თქვენ სულიერ მისიას, თქვენ დადებით და უარყოფით მღარეებს და დაგეხმარებით თქვენი გასაჭირის მოგვარებაში. დამატებითი ინფორმაციისათვის დამინერგეთ ტელეფონის ნომერზე ან მომწერეთ სოციალურ გვერდებზე. ლინკები მოცემულია აღწერაში. გისურვებთ წარმატებას.